What's in my bag? რა არის ჩემ ჩანთაში? აბა ვნახოთ. Pouch. Pouch. რბილი ჩასადები, პატარა ჩანთასავით, რბილი ან ტყავისგან გაკეთებული ჩასადები. ვნახოთ შიგნით რა არის. Scarf. Scarf. კაშნი იგივე ჩემ შემთხვევაში თავსაბურავი ეკლესიაში, როდესაც მივდივარ. A second pouch. A second pouch. მეორე რბილი ჩასადები, რომელშიც მიდევს, აბა ვნახოთ რა. Charger. Charger. ჰა? ხოლო ეს თვითონ a charging cable. A charging cable. დასატენი კაბელი. AirPods. AirPods. AirPods-ები, როგორც ამბობენ ქართულად, ანუ იგივე უსადენო ყურსასმენები. AirPods case. AirPods case. უსადენო ყურსასმენების ჩასადები, ხო, ასევე დამტენი. Watch. Watch. A watch არის ხელის საათი. არ აგერიოთ ჩვეულებრივ საათთან, რომელსაც ქვია clock. ხო? Clock არის, როდესაც კედელზე არის საათი. ხოლო ეს არის watch. Watch. ხელზე გასაკეთებელი საათი. Wallet. Wallet. საფულე. A third pouch. A third pouch. მესამე ნაჭრის ჩასადები, ანუ პატარა ჩანთა. ხო? აბა ვნახოთ შიგნით რა გვაქვს. Napkins. Napkins. სალფეტკები. Eye drops. Eye drops. თვალის წვეთები, მაგალითად, როდესაც გვიშრება თვალები. Hand sanitizer. Hand sanitizer. ხელების სადეზინფექციო ხსნარი. Hand cream. Hand cream. ხელების კრემი. Lip balm. Lip balm. ჰიგიენური ტუჩსაწხი. Medicine. Medicine. წამალი. თუ არ არის გამოწერილი, მაგრამ თუ გამოწერილი არის, ამ წამალს ერქვევა მაშინ medication. Medication. Arnigel. Arnigel. არნიგელი, რომელიც საქართველოში იყიდება, მე მგონი, როგორც არნიკა გელი, თუ არ ვცდები, და ეს არის ის გელი, რომელიც, როდესაც დავეცემით, ან განსაკუთრებით, როცა ბავშვები ხშირად ეცემიან, ეგრევე უსმევენ ამ გელს, იმისათვის, რომ არ ჩაულურშდეს და არ გამოებურთოს, ასე ვთქვათ, კოპი. Book. Book. წიგნი. სხვადასხვა წიგნები მიდევს ხოლმე ჩანთაში, რომ იმის მიხედვით რა ინტერესი გამაჩნია იმ მომენტში და ვკითხულობ ხოლმე გზაში, როცა არის ამის საშუალება. ასევე, ჩემ ჩანთაში ნახავთ აი ამ მიკროფონს, რომლითაც ვწერ ხოლმე ხშირად თქვენთვის ვიდეოებს და მას ქვია mic. Mic. შემოკლებული ვერსია, ხოლო გრძელი ვერსია იქნება microphone. Microphone. მიკროფონი. ეხლა ეს წარმოვიდგინოთ, რომ არის მობილური ტელეფონი, იმიტომ რომ მობილურ ტელეფონზე ზუსტად ამ ვიდეოს ვიწერ, ამიტომ ვერ გაჩვენებთ. მოკლედ, თუ ეს მობილური ტელეფონია, მას ინგლისურად ქვია cell phone. Cell phone. მობილური ტელეფონი. და დაგვრჩა ბოლოს თვითონ ჩანთა. Purse. Purse. ჩანთა და ასევე შეგვიძლია ვთქვათ bag. Bag. თუმცა უფრო ხშირი არის განსაკუთრებით ამერიკაში, რომ თქვან purse, აი ესეთ ან გინდაც ესეთ პატარა ჩანთაზე. იმედია, რაიმე ვისწავლეთ ამ ვიდეოდან. წარმატებები ყველას. კარგად!.